Ფრაქცია ერთიანი ნაციონალური მოძრაობის დეპუტატები მათ მიერ დაინიცირებული კანონპროექტის განხილვას ითხოვენ. ინიციატივა რუსეთის მოქალაქეების ქვეყანაში შემოსვლის გამკაცრების საკითხს და ოკუპირებული ტერიტორიების შესახებ კანონპროექტში ცვლილებებს ითვალისწინებს. ისინი საკითხს დღევანდელ ბიუროს ხდომაზე დააყენებენ. ნაციონალური მოძრაობა ოკუპირებული ტერიტორიების შესახებ კანონის გამკაცრების საკანონმდებლო ინიციატივით 2022 წლის 20 აპრილს გამოვიდა. ცვლილებების მიხედვით პირებს, რომლებიც რაიმე ფორმით მონაწილეობდნენ ან დღემდე მონაწილეობენ საქართველოს და უკრაინის ტერიტორიების ოკუპაციასა და სამხედრო აგრესიაში, საქართველოში შემოსვლა და ეკონომიკური აქტივობების განხორციელება უნდა აეკრძალოთ. ჯერ კიდევ შარშან ფრაქცია ერთიანმა ნაციონალურმა მოძრაობამ ინიცირება მოახდინენ კანონპროექტის, რომელიც აკრძალავდა სანქცირებული პირების საქართველოს ტერიტორიაზე შემოსვლას. ამ ხელისუფლების პირობებში არ არსებობს არანაირი გარანტია, რომ მომავალშიც არ შემოვლენ საქართველოს ტერიტორიაზე სანქცირებული პირები. ამიტომ ჩვენ მოვითხოვთ, დაუყოვნებლივ მოხდეს იმ კანონპროექტის განხილვა, რომელიც ჯერ კიდევ ერთი წლის წინ დაანიცირა ერთიანმა ნაციონალურმა მოძრაობამ. რაც შეეხება ვიზის შემოღებას, საზღვის ჩაკეტვას, ფრენების აკრძალვას, სხვა ეს ყველაფერი, ეს არის სანქცია, რაც გულისხმობს იმას, რომ ქვეყანა მიდის ესკალაციაზე რუსეთთან. ესკალაცია თავის მხრივ გულისხმობს, რომ შევდივართ ისეთ სპირალში, რომლის წინასწარი განჭრეტა შედეგებისა შეუძლებელია. თუმცა აწესებს სანქციებს, რა თქმა უნდა, მოსალოდნელია რომ იქნება კონსანქციები, მოსალოდნელია რომ იქნება რაღაც საპასუხო ზომები, რაც საბოლოო ჯამში ნიშნავს, რომ ჩვენი ქვეყნის უსაფრთხოება შეექმნება საფრთხე და ჩვენი ქვეყნის ეკონომიკურ კეთილდღეობა შეექმნება საფრთხე. ყველა შევახსენებ, რომ რუსეთის ჯარი დედაქალაქიდან 30 კილომეტრში, ასევე დიდი არის საფრთხე, რომ რუსეთი ოკუპაციის პოლიტიკიდან გადავიდეს ანექსიის პოლიტიკამდე.